განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობს სასწრაფო დახმარება. პარალელურად დაიწყო რეგიონული სასწრაფო დახმარების ეკიპაჟების აღჭურვა. რაიონის ყველა ეკიპაჟი 10 დასახელების სამედიცინო ინვენტარით მომარაგდება. პირველ ეტაპზე შესაბამისი მოწყობილობები სამტრედიის ცენტრს გადაეცა. იმერეთის შემდეგ კი ეტაპობრივად ყველა რეგიონში დარიგდება. სამტრედიის რაიონის სამსახურს გადაეცა სამივე ბრიგადას უახლესი ტიპის თანამედროვე სამედიცინო ინვენტარი და აღიჭურვება ყველა ბრიგადა ამ ინვენტარით. შესაბამისად, მომსახურების ხარისხი მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. რაც შეეხება იმერეთის რეგიონს, იმერეთის რეგიონის 40-ვე სამედიცინო ბრიგადა უახლოეს დღეებში იქნება აღჭურვილი ასევე აღნიშნული ინვენტარით. ამ ახალი აღჭურვილობებით აღიჭურვა სამივე ეკიპაჟი, რაც ექიმებს მიცემს საშუალებას უფრო ეფექტურად მოახდინონ სასწრაფო დახმარება მუნიციპალიტეტში. საინტერესო ფაქტი ასევე ის არის, რომ იმერეთის ყველა რეგიონში ჟანდარმის სამინისტრო გეგმავს გადაცეს იგივე აღჭურვილობები.